გადის დრო და ხანი მე უფრო მეტად მიყვარს შენი პატარა და შენ შავი თმის ბუჩქი და თრეშუბლის სერი თვალები კი შრისფერი ლოყები ვარდისფერი შენი თითები მიყვარს სწორი პატარა თათი ვიცი როგორ მიყვარს ზოდნავ შეხება თმათი ვიცი როგორ მიყვარს გამოუთქმელია თით შენი გრძნობები სიღრმე სული სიმაღლეში მე დარდიც მიყვარს შენი შენი რიმელიც ფართო რიმელიც მიყვარს შენი შენი კისკისი მარტო სიმარტო მიყვარ ხარ ძლიერ ძლიერ მიყვარ ხარ ცხადად მალვით როგორც არ უდეს არ ვიყარ ხმარებია.